აჰმადიას მუსლიმთა ასოციაციამ ეროვნული მშვიდობის სიმპოზიუმი გამართა. სიმპოზიუმის თემა მსოფლიო კრიზისი და მშვიდობის გზა იყო. ღონისძიებას მუსლიმთა საზოგადოება და სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ეს ბოლო 4 წლის განმავლობაში რიგით მეორე სიმპოზიუმია. ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის, რომ ამ ღონისძიებაზე მოწვეულია ვატიკანის და გერმანიის ელჩები. ისინი სიტყვით გამოვლენ, ჩვენ აქ შევიკრიბეთ, რათა წინ წავწიოთ მშვიდობა და დავპატიჟეთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციები და დიპლომატები, პოლიტიკოსები, რათა წინ წავწიოთ მშვიდობა საქართველოში.